თუ პროტესტი ვერ გაიმარჯვებს, რეჟიმი ძალიან სასტიკად დაიწყებს სამაგიეროს გადახდას იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც გაბედეს მათი ძალაუფლების წინააღმდეგ გამოსულიყვნენ. ასე მოხდა ბელარუსში. 2020 წლის პროტესტმა ბელარუსში ქუჩაში ძალიან დიდი რაოდენობის ისეთი ხალხი გამოიყვანა, რომლებიც იქამდე პოლიტიკით არ ინტერესდებოდნენ. მომიტინგეები ფიქრობდნენ, რომ მაშინაც კი თუ პროტესტი ვერ გაიმარჯვებდა, არაუშავს, პაუზას ავიღებდით, დავისვენებდით და რაღაცა პერიოდის მერე ახალი ტალღით თავიდან შევუტევდით. ხო, ხელისუფლება შეძლებოდა გაიაზრებინა, კონსულსულიყო და საზოგადოებასთან დიალოგი დაეწყო. მით უმეტეს, რომ ლუკაშენკო კვირდებოდა ვადამდელ საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებს. ანუ მთავარი გაკვეთილი, რაც აქედან პროტესტის მონაწილეებმა უნდა გაიტანონ, არის ის, რომ თუ თქვენ ვერ მიაღწევთ თქვენს მიზანს და არ მიიყვანთ პროცესს გამარჯვებამდე, სხვა შესაძლებლობების ლოდინი შეიძლება წლებიან 10 წლეულები მოგიწიოთ. ბელარუსში ძალიან მკაცრი პოლიტიკური რეჟიმი დამყარდა და ახლა რაიმე ცვლილებების მიღწევის შესაძლებლობა უბრალოდ გაქრა. გაქრა გარკვეული გრძელვადიანი დროით. ყველაზე დიდი შეცდომა იყო ვერ შეფასება იმ სისასტიკისა, რაზე წასვლაც რეჟიმს შეეძლო თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. ხალხს კი არ ესმოდა, რომ საკითხი იდგა ასე: ჩვენ ან გავიმარჯვებთ, ან მოგვიწევს ციხეში ჩაჯდომა და ქვეყნიდან წასვლა.